მეოცე საუკუნე შექმნილია სამი ადამიანის მიერ. ასე ფროიდი, დასტაევსკი და ნიცშე. 70-იან წლებში იყოს ესეთი სამი ადამიანი, რომელმაც შექმნა დღევანდელი კინო. ფაქტიურად გაუსწრო დროს, ეს არის ბრესონი, კასავეტისი და პაზოლინი. ამ სამ ადამიანმა თვითონ არ იცოდნენ ის იმდენად რასაკეთებდნენ, ალბათ რამდენად მათ წარმოშვეს ის პარადიგმა, რომელშიც კინო შევიდა ნულოვან წლებში. პირველი არის მასალის გარჩევა. მასალის, აი ბუკვალურად მასალი, მასალა რასაც ქვია. ეს არის სხვადასხვა ტიპის ფსიქიკური სხეულები და სხვადასხვა დროს დრო არის კონგრუენტული სხვადასხვა ტიპის ფსიქიკურ სხეულთან. ეს არის კინოს საიდუმლო. აი კინოს თუ აქვს საიდუმლო, ეს არის ფსიქიკური სხეული, რომლის გზნობა უნდა გქონდეს რეჟისორმა თუ აიღვანა ადამიანი, რომელსაც აქვს ეგზისტენცია, რომელსაც ეგზისტენცია არსებობა, რომელიც არსებობს, რომელსაც აქვს კონტაქტი იმ დროსთან, რომელშიც ის არსებობს, რომელსაც აქვს ესე კონკრეტულად ვთქვათ ფსიქიკური სხეული და თვითონ არ იცოდეს ამის შესახებ, მისი კადრი აყვავდება, იწყებს გაფურჩქმას, იწყებს მუშაობას. კინო არის ნარატიული ხელოვნება. მაშინაც ვერ როცა ის კარგავს ნარაციის სულს, ის კარგავს თავის არს. და ერთდროულად მე ვამბობ, რომ დრამატურგია არის, ეს თითქოს და საწინააღმდეგო რამეს ვამბობ, რომ დრამატურგია, რომელიც არის ნარაციას, არის კინოს მტერი. დრამატურგიის მიხედვით აგება ყოველთვის მიყავს ძალიან ცუდ შედეგამდე, იმიტომ რომ იკარგება მთავარი კინოს მთავარი ენერგია, ხატი. არ არის საჭირო დრამატურგიის ბადეში ხატების მოქცევა. იმიტომ რომ კინო არის აზროვნება ხატებით და დრამატურგია არის მეორადი. ეს არის აზროვნების ორი სხვადასხვა სტრატეგია. თვითონ სახე ხატების, აი ხატების გაჩენა ხდება შეფერხების მომენტში. თხრობის შეფერხების მომენტში. Ну, არსებობს რაღაცა ტექნიკები, სადაც ხდება თხრობის შეფერხება და აი თხრობის შეფერხების შედეგი არის მომენტალური აი ამ ხატის გაჩენა. ელემენტარულად ინფორმაციის მოსაწოდებლად შენ გჭირდება 5 წამი. საკმარისია შენ ამ კადრს დაუთმო 25 წამი, შენ აფერხებ თხრობას და აი აქ ჩდება ბნელი წერტილები. აი ეს არის საერთოდ ბრესონის ეპარქი. ეს არის გარკვეული სილამაზის გაჩენა ხატიდან, რომლის ქვეშ დევს სიბნელი. ეს ხერხები არ არის რთული. მთავარია შენ დაიწყო აზროვნება კინემატოგრაფიული ფიგურებით. აი მან დაიო. მან პენიარ ჩაყვა ჰენ ჰონ. คือว่าตาอายน่ะมันหลับอยู่บ่อายเจ้าต้องทาให้ตาเจ้าน่ะมันลืมก็คว่ํามือในถามก่อนตัวกินอสมาเตเรียอาริดรกินอเกิดเตบาดรอิสกันเอ๊ะชวนรู้กระบอาร์ทอัมบาวิสมออาร์ทอัมบาวิสมอกลาอาริซาเฮคาเตบิซาคาติสกีอาริกิน
ხატიც კი შენ გჭირდება იმისთვის, ხატი არის ხაფანგი დროსთვის, დროის დასაჭერად. აი იმისთვის გჭირდება შენ ხატი, რომ დაიჭირო ის დრო. რა დროზე ელაპარაკი, იცით? აი ქრონოსს კი არა ელაპარაკი, დოკუმენტ, აი კაიროს, აი რაც ბერძნულ მითოლოგიაში თუ ფილოსოფიაში, რასაც ქვია ეს საკრალური დრო, კაიროსი, დრო, რომ ხტომილება, აი ჩვენი სიტყვა. სადაც ხდება ხტომილება. აი ეს დრო, ეს მდინარეობა, ეს კონსტანტა, აი ეს არის კინოს, აი ეს უნდა ეძებოს ადამიანმა. ეს რასაც ჩვენ ვეძახით ახალ კინოს, ეს პარადიგმაც მორჩა და ამაძურა თავის თავი. ეს ნულოვანი წლების პარადიგმა. რატო კვდება, რატო უნდა მოკვდეს რაღაცა? როგორ შეიძლება მოკვდეს ენერგია? როგორ შეიძლება მოკვდეს ძალიან ნამდვილი? ხო? მაგრამ ერთი არსებობს ესეთი ერთი ბროცკის გამონათქვამი. ამ გამონათქვამში არის გასაღები. ბროცკი ამბობდა მანდერშტაუზე. უნიკალური გამონათქვამი აქვს იმისთვის, რომ გავიგოთ საერთოდ არსი დროის. რომ მანდერშტამი როცა მოვიდა ენაში, პოეზიაში და დაიწყო წერა, დაიწყო სიმბოლიზმის ენით სარგებლობა დასაწყისში. და სიმბოლიზმის ენა უკვე ამოწურული იყო დიდი პოეტების მიერ. უკვე ამ პარადიგმამ გაიარა, იყო ანენსკი, იყო ბლოკი, იყო უამრავი ადამიანი და მანდერშტამი, რომ ვერ მიმხვდარიყო, რომ ეს ენა არის ამოწურული, ვერ შექმნიდა ვერაფერს. მაგრამ მანდერშტამმა ძლია ამ დაძლია ეს ენა, გავიდა ამ ენის ბორკილებიდან, ხო? და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კინოსთვის. და ამიტომ აი რასაც ვაწყდებით ჩვენ ძალიან ხშირად, იმას განსაკუთრებით აი ესეთ სივრცეებში, სადაც არ ხდება ენის რეფორმა, კინოენის რეფორმა. ის რეალობა, რომელიც არსებობს დღეს, ირეკლება იმ საშუალებებით, რომლებიც არის გუშინწინდელი. გუშინდელი კი არა, გუშინწინდელი. და ამიტომ ჩვენ ხვდებით ესეთ მკვდარ სივრცეში. საქართველოში განსაკუთრებით საჭირო არის დაწყება ლაპარაკის. თითქოს ძალიან შეზღუდული სივრცე აქვს ქართულ კინოს. აი თითქოს და არსებობს ეს თბილისი თავისი თბილისური პატერნებით, არსებობს ფოლკლორული პატერნები. ეხლა აღწერ არათამედროვე, არამედ ქართულ კინოს როგორც ასეთს. Всё. ფაქტიურად აღწერ. ან ეს არის. ყოველთვის არსებობს კიდე 257 პატერნი. უბრალოდ ელემენტარულად არსებობს სხვადასხვა ტიპის ადამიანები, რომლებიც რატომღაც კინოში ვერ ხვდებიან. აი არსებობს დაუშვათ ლანდშაფტი, რომელიც გაძლევს რაღაცა ინფორმაციას, ხო? და ეს ინფორმაცია უკვე მკვდარია. რატო არის ეს ინფორმაცია მკვდარი? იმიტომ რომ ამ ინფორმაციამ ამოწურა უკვე თავისი თავი ქართულ ლიტერატურაში. ქართულ კინოში უკვე აბსოლუტურად არის ამოწურული, მას არ დარჩა ბნელი წერტილები. შენ როცა ამ ლანდშაფტს ათავსებ შენ ფირზე, შენ უკვე ქმნი ტოტალიტარულ სივრცეს. То есть სივრცეს, რომელიც არის მკვდარი. То есть უბრალოდ ესევე არსებობს სახეები, ესეთი აპრიორი უკვე მკვდარი სახეები. ხო? То есть სახე, რომელსაც აქვს, რომელიც გაძლევს ინფორმაციას, რომელიც არანაირ კავშირში არ არის იმ ტემპორალურობასთან, რომელსაც დღეს ვიმყოფებით. და ფაქტიურად შენ ეს არის ის ჯოჯოხეთი, რომელიც როცა შენ სულ ერთ ადგილას დადიხარ და ვერ მოძრაობ და ეს არის საერთოდ ძალიან დიდი პრობლემა ქართული კულტურის. Mm.
Monsieur, nous ferons mieux la prochaine fois. Thank you.